ჩვენ ვხედავთ უმრავლესობის რიტორიკას და ვხედავთ, რომ ისინი დაპირისპირებისკენ მიაქანებენ ქვეყანას. შესაბამისად ფიქრობთ, რომ საკონსტიტუციო ცვლილებებმა უნდა უზრუნველყო სამოქალაქო მშვიდობაც. შესაბამისად ჩვენ თავაზობთ მათ ამოქმედეს გარკვეული უხლები, არამთლიანად იმ კონსტიტუციისა, რომელიც ოქტომბერში უნდა ამოქმედეს, რაც მათ აწუხებთ, რაც ეხება უფლებამოსილებების საკითხს და რაც ეხება უფლებამოსილებების გამიჯვნის საკითხს. ამ ნაწილზე ვესაუბრებით. მეორეს ხო ჩვენთვის მნიშვნელოვანი რა არის, არაერთხელ ვთქვით ჩვენ. ეს არის კონსტიტუციით იქნეს გარანტირებული საგარეო პოლიტიკური კურსის უცვლელობა, კონსტიტუციით იქნეს გარანტირებული დეცენტრალიზაცია ქვეყნის და ასე შემდეგ, ანუ ის საკითხები, რომელიც ქვეყნისთვის არის მნიშვნელოვანი ჩვენი აზრით. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, მოლაპარაკების დროს მნიშვნელოვანია კლიმატი და მნიშვნელოვანია, რომ ეს გაუგონარი ზეწოლა, გაუგონარი რიტორიკა, სიზულის ენა, ამას უმრავლესობა კარგი იქნება, თუ ერთხელ მაინც დაждებიან და მოითათფირებენ, რომ ამით კარგს არაფერს ქვეყანას არ უკეთებ. ჩვენ ვთავაზობთ მათ ამოქმედდეს ოქტომბრის ძალაში შემოსასვლელი კონსტიტუციიდან ის მუხლები, რომელიც უზრუნველყოფს სამოქალაქო მშვიდობას. ეს ეხება უფლებამოსილებების ნაწილსაც, პრეზიდენტის გარკვეულ უფლებამოსილებებს, ეს ეხება საკონსტიტუციო უმრავლესობის ქორუმს და ასე შემდეგ. ანუ ეს საუბარი მიმდინარეობს და ვფიქრობ, შესაძლებელია გარკვეულ შეთანხმებამდე მისვლა. ის, რომ ჩვენ მთლიანად მთელი კონსტიტუციის ის მოდელი, რომელიც უნდა ოქტომბერში ამოქმედეს, ამას ვითხოვთ, რომ ამოქმედეს ეხლა უცვლელად, ეს ასე არ არის. იქ საუბარია კონკრეტულ პუნქტებზე და ამ პუნქტების ეხლა დაწვრილებით და სათითაოდ გავლა მიმდინარეობს.